ქალი რომ დაგითქვამს პაემანს თავისთან. არ მოტყნავ და დედის დედა გაქვს მოტყნული. ჩემი კარგი მოტყნა ახლა გეტები კეტა. ახლა გეტები კეტა. პლანი საერთოდ არ გამისინჯავს ცხოვრებაში, არასოდეს და არც მოვწევ არასდროს. Pera, koka, hasz, LSD. Ta zabawa po nocach się śni. LSD, hera, koka. Winter is coming. Winter is coming. Winter is coming. მევიდეს თუ არ ვლეკო კავშირი გოთლი ჩემი და მევიდეს. რატო აიღეთ სტალინის ძეგლი? ადრე გახსოვს რომ ხუთნი ვიყობდით ერთ კევს, ახლა ორნი ვეღარ ვიყობ. ჩემ ყლეს. ბოლოს ვეფხვი ძირს აგდია, ბევრი მუშტი აქვს მორტყმული, ბატი ტასიკო დაადგა. დედის დედა გაქვს მოტყნული. აუ 500 ისევ გააგე. ბიჭო, უთხრა. რო დაგიწყეტია ეს წოლები ვერ გინახე ახლა კარუსია. We will end your week just like a Sunday. ვითხარით ვინ არის ავი მარალი? ეს არის ჩემი შვილი, მე არ ვიცოდი, გუშინ ღამე ჩამოვიდა გვიან. არადა გარეთ გავა თავი. არადა გარეთ გავა. Every time I come a nigga gotta set it, then I gotta go and then I gotta get it, then I gotta blow. არა კაცო, მე ხოცა მეზობლის ერთმა სახოცა და სულ ერთმა ლამძახა და თერმის გამგე აპექსი. ბიბლიოთეკარი ალექსი. გამარჯობა. ბაქოსი, მისი ვაჟი ამბროსი. გაიძა კაცია. პარიატკაში მოდი თქვენი დედა შევეცი. პარიატკაში მოდი თქვენი დედა შევეცი. ჩამოკრავდი მარანათლისდება. ჩამოკრავდი მარანათლისდება. ჩამოკრავდი მარანათლისდება. მათ თეთრიანი კევა ოცნებს. რანაირად. იმაგინატიონ. What the hell is going on? Just დადე თორე ღმერთი დაგჭრის. ბანა არ არის ეს. რომელი რაიონიდან გვიკავშირდებით? გარდაბნის რაიონიდან ვაზიანში ძმაო, ძალიან ცუდად ვართ, ერთი ხუთი კაცი რაღაცა არაყი დავლიე და სულ ყველას დედა გვაქვს. რას აკეთებ კაცო შენ? კიდე ამას უყურე? ეხლა მე გამოვხტები, გავიდო. აი იქ გავა. აი რა უნდა გელაპარაკო რა, დეგენერატი. რატო ბატონო? შენ დამიმიზნები დებო ბიჭო. ბატონო სერბამ თითის ქნევას მოეშვით რა ძალიან რთული. მე შენ ჭკუაზე არ დევი გული. What are you doing? No, what are you doing? What are you doing? No, what are you doing? ვისი ბრალია? ვისი ბრალია? ვისი ბრალია? ნუ ვისი ბრალია? ვისი ბრალია? ნუ ვისი ბრალია? გაციება. მე მესმის თქვენი. არა, არ გესმით. არ მესმის და ერთი შენი დედაც მოუტყა. ასე გვითხრა შევარდნაძემ ტრიბუნაზე შემდგარმა, შეხვალთ დედა მოგეტყნებათ თუ არ შეხვალთ დედმამა. იმას მოუტყან დედის ტრაკი. ერთმერთიანი ამხელა თანხის გადახდა ცნობილი მომღერლის ალექსანდრე მაკედონელის ჩამოსაყვანად. დაფიქრდეს დედა. ქუთაისში როცა მე ვტყანი ქალი, პირველი ვიდეო გედეიღო ამან. ტყნავდი არა ისა კიდე. წადი და მიჩივლე. Alors on danse. Alors on.